Reclamăm şemdek, ce anisă pe urdăpere terşe ganu acțiopt mușcău, baza ce anahla şeguzlie şemokta vasot axali video masala romelit gada gebuliaris elita burjist pilisis opisis sadat sam drum derçebien samartal dam tole bide sot axnisin ik poliţiel sadat hanam şemal şoris mtire incidentit smokta. Pirveli comentarii pe coaliția Cartulos ne bășește cu unul am coaliției liderta candidatul bășește cu cei am perdă pe retrăci mai multe minute. Ce mi s-a zis politicul ati celia pire bendrom? Eduara te amu guagi donam politicuri calapotidan politicuri charchoe bidan da ce ta upro scha mokmende bebe ziga da vidis tu tot sa zuga deba. Ma vine mat utxra da cheo pire bendrom. Am asese ne vermi axte. Ჩვენ ბოლომდე ვრჩებით ერთგულნი იმ პრინციპისა, რომ მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებით ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა შეიცვალოს ხელისუფლება და ამის შანსი სააკაშვილმა უნდა მიცეს საკუთარ ხალხს. დღეს ხელისუფლებას არანაირი სხვა პერიოდი აღარ დარჩენია ხელისუფლების შესანარჩუნებლად, ვიდრე ტერორი, ვიდრე დაშინება, წართმევა, დაკაჩაღება. ეს ძალიან კარგი ჩანს. იმიტომ რომ Albat, ყველა სხვა რესურსი ამოწურა საზოგადოებასთან საუბრის, ხალხთან ურთიერთობის. Da, sara momdono pirdaper chartva shemoktavazebdet, me minda shegaxsenot, rom am droistvis Global TV-s antenebis shemnakhveli 3 saqobi aris daqadagebuli am informatsias ukve adastureps Global TV-s khelmzghoneli, romlis informatsiit daqadagebuli elita burjis sasaqobo meurneoba, agretve samtrdisa da urekis sasaqobo meurneobebi politsia agretve shevida Tel Aviv-s ofisshit. Da shu chven akhla sheguzlia miwigot pirdaperi signali ukve Bat Kobuletidan.
sădăți ასევე სამართალ დამცველები იმყოფებიან და სატელიტური ანტენების დაყადაღების პროცესს ახორციელებენ. Ეს არის ქობულეთის გასართობი ცენტრი ციცინათელას ტერიტორია. Când ახლა ხედავთ კადრებს, რომლებიც გადაღებული არის ქობულეთში გასართობ ცენტრ ციცინათელას ტერიტორიაზე, როგორც იქ მყოფი სამართალ დამცველები აცხადებენ, ამ ტერიტორიაზე ასევე ინახება სატელიტური ანტენების გარკვეული ნაწილი და მათი დაყადაღების პროცედურა მიმდინარეობს. ცოტა ხნის წინ იქ მივიდა თავად კომპანიის ადვოკატიც, რომელმაც შესაბამისი საბუთები წარუდგინა, თუმცა მისი მოთხოვნის მიუხედავად ის შენობაში არ შეუშვეს, იქ ადგილზე იმყოფებიან მხოლოდ სამართალ დამცველები და როგორც Advocate აცხადებს, მთლიანად პროცედურა სამართლებრივ საფუძველს მოკლებულია. Საინტერესო არის ისიც, რომ ორდეს, რომლის საფუძველზეც ხდება სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება და შესაბამისად სატელისტური ანტენების დაყადაღების პროცედურა, არ ახლავს არც შესაბამისი ბეჭედი და არც მოსამართლის ხელმოწერა, რაც იურისტების შეფასებით იურიდიულ ძალად დაკარგულ დოკუმენტად ითვლება. Mek ideea vartul şe găsesc neptrom rogurt tpilişii așa ve sâmbătă de așa da cobule cei de burgis sâd obebiu că dacă da rebuli așa orice ico igogan la rebuli satelitore ante nebide dres procuratoris cadet scotele bici ort mangar cel agans xadeba să se martos cadet scotele bici sapuzolze da iți cuam satelitore ante nebis dacă da rebis procedura tumtă rogurt cei de burgis tânem strom le beat xadeben arar se bude dar nerit în asta regapt xileba imișe să xepromit xeboda să se martos axsuleba tava dordes რომელიც ფაქსის საშუალებით მიიღეს ოფისებში, არ ახლავს არც ბეჭედი, არც მოსამართლის ხელმოწერა. Როგორც თანამშრომლები ხვებიან, ამ გაუფრთხილებლად მისვლას ერთგვარი ფსიქოლოგიური გავლენაც მოახდინა მათზე, რადგან მოულოდნელად მასობრივად შევიდნენ სამართალდამცველები, თანამშრომელთა ნაწილ საერთოდ დაატოვებინეს ტერიტორია, ადგილზე მხოლოდ ნაწილი დატოვეს, აგრეთვე ადგილზე არ უშვებენ არც იურისტებს, არც კომპანიის ადვოკატებს, არც გლობალ ტივის ადვოკატებს, ადგილზე აგრეთვე შესვლას უკრძალავენ ახალგაზრდა იურისტთა Asociații წარმომადგენლებს, რომლებიც შესაბამისი ორდენით მივიდნენ იქ, თუმცა ამ ორდენის გაცნობის შემდეგაც მათ არ მიეცათ უფლება, რომ შესულიყვნენ უშუალოდ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე და გაერკვეთ, თუ რა სამართლებრივი საფუძველზე მიმდინარეობს დაყადაღების პროცედურა. Გარდა ამისა, პარლამენტარებიც მივიდნენ, მაგალითად კარლო კოპალიანი, აგრეთვე დიმიტრი ლორთქიფანიძე იმყოფებოდა, რომელიც ასევე ცდილობდა მოტივაციისა და სამართლებრივი საფუძვლების დადგენას, თუმცა როგორც ის მეცხრე ართან ინტერვიუში აცხადებდა, მან ვერცერთ კითხვაზე ვერ მიიღო პასუხი და მან უბრალოდ ვერც შენობაში შესვლა მოახერხა მიუხედავად მანდატის წარდგენისა. Aru ești, bătă, nu, rătă, ormi șubin, ormi șubin, șingin. Rădi da, hătare. Sălgat zet, năxii ori sălătii, ori gărăt avul. Rămdei tam șromeli, e xa șigin. Da, ahlubit, aru ești, ormuz da ati.
და იმათ რა ბედიან ხო არა ჩვენი თანამშრომლები ელიდაბურის თანამშრომლები ძალიან ბევრი თუ ესაუბრეთ ტელეფონით რას გიყვებია როგორ სიტუაცია იმიტომ რომ დაიწერა და ითქვა რომ იყო ფიზიკური ზეწოლაც და კი ბატონო იყო ფიზიკური ზეწოლა კი ბატონო შეეხნ Garet unda gamusla khars exhebian fizikurat signino sheshla khars da agi khedat rom fizikurat exhebian signit arian tanamshomle romeltats aradzleven territoris datovebis uplebas asebe garetats arian tanamshomle visats aradzleven signit mokhvedris sashvalebas ais ari da es aranair komentars aridzlevian ეხლა მოვედით ზუსტად არ ვიცით რომელი უწყება შეგვიძლია კრიმინალური პოლიცია კრიმინალური პოლიცია არის კრიმინალურ პოლიციას რა შეხება აქ საერთოდ რა შეფასება უნდა მისცეთ ჩვენ ბატონო ამას ის გრძელდება ის რაც 8 წლის მანძილზე ხდება ჩვენ ქვეყანაში ძალადობა შანტაჟი კერძო საკუთრების ჩამორთვება შეჭრა ბევრი რამე არის ასე ვთქვათ გავგებარი პირველ რიგში მაინტერესებს რატომ არის პოლიცია შესული ელიტაბურჩი რა არის ამის სამართლებრივი საფუძველი ახლა ამ წუთას მოვედი და შევეცდები რომ გავერკვიო მას შემდეგ რაც გავერკვიო აუცილებლად მოგცემთ კომენტარს ყველას თუმცა შემიძლია წინასწარ გითხრათ რომ ამ ბოლო დროს ყველა ასე ვთქვათ დესტაბილიზაციის გამომწვევი ფაქტი დაკავშირებულია სწორედ ხელისუფლებასთან და მის თვითნებობასთან მე კარგად მახსოვს ქიბარ ხალვაშის სატრანსპორტო კომპანიებთან დაკავშირებული გარემოებები რადგანაც მგონია რომ ეს ძალიან ახლოს არის ამასთან თუმცა არ მინდა მოვლენებს გაუსწრო პირველში შევეცდები რომ სამართლებრივი საფუძვლები ოფიციალურად მოვიკლე თუ რა შეესაბამება. ვინმა მოიპოვა? ვინმა? კამერა. ო, აი მე ხო მართალი ხარ, აი ნახეთ. რა დღეში ვართ, ა? ეს თქვენი სახლია, თქვენი ეზოა? დიახ, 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 ჩვენი ეზო. ხედავთ რა დღეში ვართ? ა? ხო მოსახლეობას უნდა იცავდეთ და მოსახლეობის ეზოში ესე ყოფნა რამდენად კანონიერია. მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით ვაკეთებთ ყველაფერს. მოსახლეობის ინტერესია რომ თქვენ აქ იყოს ეზოში? შეშემოგებლე რაც შეიძლება. და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ჩვენს კორესპონდენტს მალხაზ ჭკადუას, რომელიც რამდენიმე საათია მუშაობს ელიტაბურჯის თბილისის ოფისში. მალხაზ, რა ხდება ამ წუთებში ოფისის ტერიტორიაზე? Tamta me ekha khelt mikaviat Tbilisis sakalago sasamartlo sisxlis samartlis akme da kolegis mosamartlis Vazha Pukhashvilis mier khelmoterili ganchineba romelis meuvida Elitaburgis tsaromadgenlebs da romlis saputzvelze samartla damtsvleba daiqes Global Media Consultingis kutnili konebis daqadageba tumtsa me minda kalshi vachveno is rom am dokuments rogorc tsinachartvashi vtkvit ara aks arts mosamartlis khelmotsera da arts bechedi მე შემიძლია ჩაგიკითხოთ ამ დადგენილების ერთ-ერთი პუნქტი სისხლის სამართლის საქმეზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღებამდე ყადაღა დაედო შეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ტელემაუწყებლობისათვის განკუთვნილ ტექნიკურ საშუალებებს ანტენებს რესივერებს მიმღების თავაკებს განჩინების აღსრულების უზრუნველყოფა დაევალო შინაგან საქმე და სამინისტროს შესაბამის დანაყოფებს განჩინება მოქმედებს სისხლის სამართლებრივი დევნის ან გამოძიების შეწყვეტამდე ან განაჩენის აღსასრულებლად მიქცევამდე ყურადღება მიიქცია ყველა ადვოკატის ყურადღება მიიქცია იმპაქტმა რომ ამ განჩინებას როგორც ერთხელ უკვე გითხარით მოსამართლე ვაჟა ფუხაშვილის არც ხელმოწერა და არც რამე ოფიციალური ბეჭედი ადა ჩვენს გვერდით არის ქართულშენებლის დირექტორი ბატონი ზურაბ ცოტნიაშვილი რომელიც რამდენიმე კითხვაზე პირდაპირ ეთერში გაგცემს პასუხს ბატონო ზურაბ მე როგორც გავიგებ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის კუთხილი საწყობის დაყადაღებამ გამოიწვია სრულიად ელიტაბურჯის მთელი საწარმოს გაჩერება შეიძლება თუ არა ვიფიქროთ რომ საუბარია დიდი რაოდენობის არალზე არა ზარალი რა თქმა უნდა იქნება იმიტომ რომ ელიტაბურჯი მუშაობს ორ წლიან ციკლში ხალხი გამოსულია ხალხი ჩაიშალა პროცესი ჩაიშალა საწარმო პროცესი ჩაშლილია შეიძლება შევთავაზოთ დღემდე დღეს პროცესი ჩაიშალა თქვენ თავად ნახეთ რომ ადვოკატებს შიგნით არ უშვებენ რამე ხომ არ შეიცვალა ბოლო წუთების განმავლობაში მე თვითონ იურისტთან ერთად ჩვენი იურისტი არის მინდოდა შესვლა საწარმოში ამის უფლება მაქვს მაგრამ არანაირად ვერანაირად ვერ მომიხერხა შესვლა საწარმოში ვერანაირად ბატონო ზურაბ დადგენილებაში წერია რომ განჩინება შეიძლება გასაჩერდეს ერთჯერა და თბილისის სააპელაციო სასამართლოში საგამოძიებო კოლეგიაში ხომ არიცით კომპანიის წარმომადგენლები აპირებენ თუ არა ამ განჩინების გასაჩივრებას არა კომპანიის წარმომადგენელთან არ ქონია ჩვენ საუბარი მაგრამ ნუ ჩვენი იურისტია და ალბათ უფრო გაქცენთ მაგაზე პასუხს ყველაფერზე მაგრამ თუ გასაჩივრებაზე ელაპარაკი ეს საქციელი რას გავს ხარაც აქ არის
თუ უნდა გასაჩივდეს, მაშინ ესეთი რამე არ ნამოხდეს, ხო? რაც ახლა აქ ხდება. ელემენტარულად ჩიგინთ არუშებენ პარლამენტის წევრებს, არუშებენ საწარმოოს მუშაობაზე პასუხისმგებელი პირი მე ვარ. ერთ-ერთი პირი მე ვარ, პასუხისმგებელი და რაზე ახლა რა უნდა გასაჩივდეს? გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო. ზურაბ ცოტნიაშვილი, კათმშენებლის დირექტორი იყო ჩვენს პირდაპირ ეთერში. მე კიდევ ერთხელ გეტყვით იმას, რომ სიტუაცია ელიტა ბურჯის მიმდებარე ტერიტორიაზე არ იცვლება. აქ ჯერ კიდევ ათეულობით სამართალდამცველი დგას და ისინი არ ჟურნალისტებს, არც უშუალოდ საწარმოს თანამშრომლებს შიგნით არ უშვებენ. მადლობთ მახას, ჩვენ ისევ დაგიბრუნდებით გამოშვების მსვლელობისას და ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ სასამართლოს განჩინება მეიტანეს Global Contact Consulting-ში, სადაც წერია სატელიტური ანტენების დაყადაღების შესახებ, თუმცა ისევ როგორც წინა შემთხვევებში, ამ შემთხვევაში სასამართლო განჩინებას არ ახლავს თან არც მოსამართლის ხელმოწერა და არც შესაბამისი ბეჭედი. Am განჩინების ერთ-ერთი ასლი რამდენიმე წუთის წინ ჩვენმა კორესპონდენტმა მალხაშ ჭკადუამაც გვა ჩვენა პირდაპირ ეთერში. Თქვენ ახლა ხედავთ ვიდეო მასალას პირდაპირ სიგნალს Global TV-დან. შეგვიძლია მივადევნოთ თვალი პირდაპირ ეთერში. Არა წადია ზემოთან? Არა, არა წადი. აბა კვანი. იქით ამხარე კვანი. იქით ამხარე კვანი. Ანუ დამანდებს. ესე იგი აწერია და აი რა გეყოფა ხალხო ქვემოთაც ზემოთაც. აი ფირმის სახელზე არის Global Contact Consulting კომპანია. ფირმის სახელზე ჩვენაა კონცის მოსამართლეს რო არის გასრულ ხელმოწერა არ არის არც იმ ასლზე, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის მთავარი სამართლოდან იქნა მიღებული და რომელიც გავხსენეთ თქვენ თვალწინ და თანდასწრებით. აი ამის თანა ქვეყანაში ცხოვრობ. ამ
დაყადაღებული არ არის დადგენილი კანონიერი წესით. იმიტომ რომ დაყადაღება შეიძლება მხოლოდ მოსამართლის განჩინების საფუძველზე. Მე მიჭირავს ხელში მოსამართლის განჩინების ტექსტი, რომელსაც მოსამართლის ხელმოწერა არ გააჩნია. Ესე იგი იურიდიულად ეს დოკუმენტი არ არსებობს უბრალოდ. Ეს იყო ვიდეო მასალა Global TV-დან, სადაც რამდენიმე წუთის წინ მიიტანეს სასამართლოს განჩინება Global TV-ს მფლობელობაში არსებული სატელიტური ანტენების დაყადაღების შესახებ, თუმცა როგორც თქვენ ნახეთ, ეს განჩინება ამ კომპანიის ადვოკატმა ჟურნალისტების თანდასწრებით გახსნა ეს განჩინება და იქ მოსამართლის მხოლოდ ტექსტი იყო, ხელმოწერა კი არ ახლდა, როგორც ალექსანდრე ბარამიძე Global TV-ს ადვოკატი აცხადებს, ამ განჩინებას იურიდიული ძალა არ გააჩნია. Ანალოგიური განჩინებები მიიღეს ხელმოწერებისა და ბეჭდის გარეშე ელიტა ბურჯის შენობაშიც. Მე შეგახსენებთ, რომ ამ დროისთვის Global TV-ს ანტენების შემნახველი სულ 3 საწყობი არის დაყადაღებული. Ამის შესახებ თავად კომპანიის წარმომადგენლები აღწელებენ ინფორმაციას, როგორც ელიტა ბურჯის ხელმძღვანელი აცხადებს, დაყადაღებული არის ის იჯარით აღებული ტერიტორიები, სადაც Global TV-ს მფლობელობაში არსებული სატელიტური ანტენები ინახებოდა. ესენია ელიტა ბურჯის სასაწყობო მეურნეობა, ასევე სამტრედისა და ურეკის სასაწყობო მეურნეობები, პოლიციელები აგრეთვე შესულები არიან თელავშიც. Იქ მუშაობენ ჩვენი გადამღები ჯგუფები, თუმცა არც მათ და არც სხვა მედია საშუალების წარმომადგენლებს არ ეძლევათ საშუალება, რომ უშუალოდ შევიდნენ შენობაში და გაარკვიონ, როგორ მიმდინარეობს დაყადაღების პროცედურა, რა სამართლებრივ საფუძველზე. Იქ არ უშვებენ არც კომპანიების ადვოკატებს, არც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლებს, არც პარლამენტარებს, რომლებიც კონკრეტული დოკუმენტაციით მიდიან, მაგალითად ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელმა თან ორდენიც მიიტანა, თუმცა არც ერთი მათგანი შენობაში არ შეუშვეს. Agrețu a rugat să Global TV să armăm atunci când le-a atacat de pe procuratori din adresa armăm, chiar arană eri găptchile, ba im conebis, dacă dacă bise să cep. Da, ce nașlap, ir da pe reterșiv tăut telabsta, sora da am raioni din mirebol video signal, să tu nașlap chedav trachteba telabis opișii, să dați asebe să martal dam tulebe arian șesulebe. Da, ჩვენ ისევ დაუბრუნდებით Global Contact Consulting, სადაც ასევე სასამართლო განჩინება მიიტანეს რამდენიმე წუთის წინ ჩვენი ჟურნალისტი გვანცა პაპავაძე ჩაგვართვება ახლა პირდაპირ ეთერში. Გვანცა? Გვანცა, რა ხდება ამ წუთებში Global TV-ში? Diah randeme წუთის წინ Global Constant Global TV-ის ოფისში მოიტანეს განჩინება საქართველოს ფოსტის წარმომადგენლებმა. Ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია ვესაუბრათ Global TV-ის იურის ნატა გელაძეს, რომელიც გვეტყვის თუ რა წერია ზუსტად განჩინებაში და აქვს თუ არა. Რა
რამოდენიმე წუთის წინ ჩაგბარდა საქართველოს პოსტის მეშვეობით განჩინება. განჩინება გამოგზავნილი იყო თბილისის მთავარი სამმართველოს მიერ, თუმცა ჩემს გასაკვირად ამ განჩინებაში სასამართლოს ხელი, ანუ არც ბეჭედი ფიქსირდება და არც ხელმოწერა. მოსამართლე არის ვაჟა ფუხაშვილი. Da, s-a samartlom, așa că da, acum copila procuratorii sunt motxovna de da, tehnicuri s-a șuale bebe global TV. Man, micneul, fapt obrivi, gare moe bebe, micneul a chatuala, așa că da, s-a butebula chatuala, gonivrul e ce s-a putzolze, da, mi s-a putzolze, s-a samartlom tkvarom, dia global TV tehnicuri s-a șuale bebe, da, adaudes, manam s-a mohteba, s-a fost ar să biti și asta. Documenti juridiului zala, musamartis, halmutez gare, și tavis tava darab, da, iskmede bebirat, amet abzahorcil de global devisti, naude gare, absolutura tu canonu. Global devisti, hanam șamle, bian, bobenom, muhtar, tandak, aușebica, samartloși, șeit, anisarčal, sa asevi, sakmis, kušiča, anemes, hodas, hosarta, șeit, sa organizacije, sta media organizacije. Tkuanca Papavadze saubrobda pirdapir eterši, rogor cnobili hteba, Global TV-s tsarmomadgalebi sasamartlos am ganchineba saapelatsio sasamartloshi gasachurebi.